ბატონზაზა თქვენ უნდა გკითხოთ დღეს თქვენი ოფისი იყო აი ამ ალტინფოელებისგან რადიკალური დაჯგუფების წევრებისგან ერთ-ერთი მთავარი სამიზნე და თქვენი ერთ-ერთი თანამშრომელი რომელსაც კადრები მინდა რომ ვაჩვენოთ ახლა მართლა უზარმაზარი ლოდი შემოაგდეს ოფისში და თქვენი თანამშრომელი დამიზნებით ესროლეს ხო აი ეს რო გითხრათ რა ვითარებაში მოხდა და როგორ გრძნობს თავს პირველ რიგში თქვენი თანამშრომელი თავდასხმა პირველ რიგში ვიტყვი რომ არანაირი ალტინფო ხალხის ძალა, კონსერვატიული მოძრაობა ესენი არ არსებობს, ესენი არის, აი წარმოიდგინეთ ერთსა და იმავე მოთამაშეს სხვადასხვა მაისური რომ გადააცვა. ეხა შენ ქვია ალტინფო, ეხა ქვია კონსერვატიული მოძრაობა, ეხა ქვია პატრიოტთა ალიანსი და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველა არის ქართული ოცნების განშტოებები. ეს არის ხელისუფლება. ეს არის ივანიშვილის რეჟიმი. უბრალოდ სადღაც რომელიღაც კაბინეტში ზის ერთი ვიღაც ბოროტი ტვინი და სხვადასხვა იმას ინსტრუქციებს გასცემს პოლიციაზე, თუმცა პოლიციამ გადასარევად იცის, ვინ არის მისი უფროსი და რომელი ხელიდან აჭმევენ მას და ვის უნდა გაუწიოს წინააღმდეგობა და ვის არა, ხო? დღეს, როდესაც აი მართლა 5 ივლისის მსგავსი კადრები ვითარდებოდა ჩვენი ოფისის მიმდებარედ, იდგა რამდენიმე აი 3-4 პოლიციელი იყო და უმწეოდ აშველებდა, მე შემეცოდნენ ისინი, იმიტომ რომ მათ იციან რამე რო გააკეთონ პირველში საკუთარი პროცესები გაწირავენ. დღეს წლისჭავლი მაგალითად არ ქონდათ, რომ ევროკავშირის დროშა არ დაეწვათ იმად? კი არ მოუწოდე პოლიციას რომ წყლისჭავლი უნდა გამოიყენონ ან რამდენი გაზი არავითარ შემთხვევაში, მაგრამ როცა ჩვენ ნახეთ რომ სახეზე გქონდა ღია აგრესია და სახეზე გქონდა მშვიდობიანი აქცია, ხო, სადაც როგორ იქცეოდა პოლიცია და რადიკალურად განსხვავებულად იქცეოდა დღეს და აი ამას ოფისში ბევრად მეტი პოლიციელი მოვიდა, 20-მდე პოლიციელი იყო მოსული, რომლებიც ძირითადად ცდილობდნენ იმის გარკვევას, ვინმე ხო არ გამოიწვია, ვინმე ხო არ მოაწყო პროვოკაცია, რაც რა თქმა უნდა ხომ არ გამოიწვია ვინმე? შეურაცხყოფა, მე ეხლა ტაქტიკა აქვს იმაზე აღებული, რომ ამენაირად დაღალონ ეს ადამიანები, ახალგაზრდები და თქვა რომ იქნებ თქვენ პრეტენზია საერთოდ არ გაქვთ. იდენტიფიცირებული ანუ ბევრი რაღაც ჩანს პირდაპირ იმ კადრებზე რომელიც გადაღებულია, ძალიან მარტივია, ჩვენ რო ვკითხეს რომ ესა რატო მისროლა, მე მკითხეს. ანუ ამოძალადები ლოზიო და დააკავე და კითხე მეთქი და რა ვიცი იქნებ თქვენ პრეტენზია არ გაქვთ, ანუ ხვდებით რაზეა საუბარი. ჩვეულებრივ რაღაც ჩვენ ძალიან მარტივად უნდა დავსვათ დიაგნოზი რასთან გვაქვს საქმე. ასე ახლოს არადროს არ ყოფილვართ და რა ძალიან מחარებს დღეს ჩვენ ვართ ერთიანი როგორც საზოგადოება და ერთიანი როგორც არასდროს. ჩვენ შეიძლება 5, 10 წლის, რა ვიცი 15 წლის წინ, 2 წლის წინ ბევრი განსხვავება ქონდა, მაგრამ დღეს ყველანი ვაცნობიერებთ რა საფრთხის წინაშე ვდგავართ. დღეს მართლა არ არის იმის დრო, რომ რაღაც პატარა ნიუანსებზე ან თუნდაც დიდ ნიუანსებზე ვიდაოთ. ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ცხოვრება, ოჯახები, შვილები, ყველაფერი არის საფრთხის ქვეშ და თუ რამე შეიძლება מחარებდეს, მართლა არის ორი რამ. ერთი რომ წამოვიდა აი ადრე ეგრეთ წოდებული აპოლიტიკური ახალგაზრდების თაობა, რომელიც ვიღაცის ხათრით კი არა, ვიღაცის მოწოდებით კი არა, საკუთარი თავით, საკუთარი შეგნებით, მოქალაქეობით იბრძვის თავისუფლებისთვის და იბრძვის კი არა, გაიმარჯვებს ყველა ვარიანტში. და მეორე ის מחარებს, რომ ეს რეჟიმი არის მართლა აი კუთხეში მომწყდეულია და ვირთხასავით კურც იქნებს ახლა. ვინაიდან აი ძალადობა დარჩათ და ეს ძალადობა რომელიც უკვე ნუ ძალიან საშიშია რა თქმა უნდა კუთხეში მომწყდეული ვირთხა, მაგრამ ძალადობის მიღმა აღარაფერი არ აქვს. ანუ მე დარწმუნებული ვარ ოჯახებშიც კი ისინი რომ მიდიან, არ ვიცი ალბათ პირდაპირ საძინებელ შედიან რომ შვილებს თვალებში არ ჩახედონ, რასაც ეს ადამიანები აკეთებენ. და პირველ რიგში გამოყოფთი ეგრეთ წოდებულ რამდენიმე დარჩენილ ინგლისურის და კომპიუტერის ცოდნე კოდს. დღეს ეს ბოროტი რუსული რეჟიმით გას მათზე. სამხარაძე მათ შორის არ არის, ანუ გულისხმობ იმათ, რა ვიცი, აი ვინც ტვიტერზე პოსტავს და ვინც რა ვიცი საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც დღეს და გუშინ და გუშინ წინ ევროპაშია და ელაპარაკება 12 პუნქტზე და ელაპარაკება საქართველოს ევროინტეგრაციაზე. რა უნდა ქნან ბატონოსაც ამ ადამიანებმა? არის რაღაცა შეეცადოთ მომენტი, ხმა გავაღვიძოთ, იმიტომ რომ ეს ბოროტება, ანუ ისინი არიან ბოლო ფასადი, რომელიც მიღმაც იმალება ჩვეულებრივი პუტინისტური შავბნელი ბოროტი რეჟიმი. აი პირდაპირი ანალოგია იმასთან, რაც საქართველოს თავში ხდებოდა ხალხო 100 წლის წინ, არის ისტორია ხანდახან ზუსტად მეორდება. მოვიდნენ ბოლშევიკები და საქართველოს თავისუფლებისთვის მებრძოლებს დაარქვეს იმპერიალიზმის აგენტები. კი ბატონო. მე ცოტა ხანი იყო კიდევ აი ზოგი დაიჭირეს, ზოგი წავიდა, ზოგი დაბრუნდა, მაგრამ ნუ რაღაც 1-10 წელი იყო იმის ილუზია, რომ ნუ კი ახლა რა თქმა უნდა საქართველოს დამოუკიდებლობა დაკარგა, მაგრამ ნუ იმდენად ბევრსაც არ შეეხო, ხო? ყველა მაშინ ვერ ხედავდა, სოციალური ქსელი არ არსებობდა, ტელევიზია არ არსებობდა, ვიღაცა დახურიტეს, მაგრამ მე არ გავიგე, ხო? არეუბნებოდნენ რომ ან მაშინ არეუბნებოდნენ რომ დამოუკიდებლობას კარგავდნენ. ხო, რა თქმა უნდა. ანუ ეს
არუთქვიათ პირდაპირ, ანუ საპირიქით საზოგადოებას არ წმუნებდნენ. სხვადასხვა ბოლშევიკებმაც კი ერთხელ ჩაატარეს 26 მაისის აღლომი, ხოცებს არც ერთხელ არ ჩაუტარებიათ. აი ძალიან საინტერესო ნიუანსია. და 10 წლის მერე ის პანჯარა დაიხურა გრიგოლ ორბაქიძემ გაასწრო ბოლოს და ვინც დარჩა? კი ბატონო. თავისი ბოლშევიკებიანად ყველა დახოცეს, ან დაიჭირეს, ან გადაასახლეს, ან შემდეგი 70 წელი გაატარა მონობაში. აი ამ ზღვარზე ვართ ახლა ჩვენ. თუმცა ვიმეორებ და რომ არ გამიგზავნოს ძალიან სიტყვა, მაიმედებს ის რომ მთელი ცივილიზებული სამყარო, მთელი თავისუფალი სამყარო ჩვენკენ არის. მთელი ქართველიერი მართლა თავისი სრული მრავალფეროვნებით არის გაერთიანებული და მეორე მხარეს არის რაღაც პატარა მარტო დარჩენილი ბოროტი ძალა, რომელსაც აი ხა რაც არ უნდა ეს ალტიფოს მითები. ხო, რუსებს უხარიათ. არა, მაგრამ მარტო ამ ალტიფოს მითებსაც რო გადავახდოთ, ხო, რესურსები რო დავდოთ უბრალოდ, აი აქ რა არის ეკონომიკურად, დემოგრაფიულად, სამხედრო ძალა, ბილი ძალა, ყველანაირი და აქეთ აი რაღაც ჩამპალი რუსეთს, ხო? კი ბატონო, ნამდვილად. აი უბრალოდ არანაირი შანსი არ აქვს რუსეთს, არანაირი შანსი შესაძლებლად არ აქვს არც ერთი ძალას, რომელიც დგას რუსეთზე და კერძოდ ივანიშვილს. დიდი მადლობა, რომ მომეწი შანსი, ძალიან მოკლე თვითყი, მე შეიძლება ოდნავ სკეპტიკოსი ვარ, მაგრამ გონია რომ უფრო რეალისტი. ქართული ოცნება და ევროპა გამორიცხავენ ერთმანეთს. ქართული ოცნება ჩვენ ევროპაში არ და ვერ შემიყვანს. 12 პუნქტის შესრულება ნიშნავს ძალაუფლების დაკარგვას. იმ პირობებში, როდესაც ძალიან კარგად იცის ქართულმა ოცნებამ, ძალიან კარგად იცის ივანიშვილმა, რა აქვს გაკეთებული. ჩვენ ხო რამდენი ვიცით? კრიტიკულმა მედიამ, სამოქალაქო საზოგადოებამ, უბრალოდ საზოგადოებამ, თვითონ რამდენად მეტი იციან წარმოიდგინეთ. თვითონ ხო იცენ რა სტანდარტი დააწესეს პოლიტიკურ ოპონენტებთან ურთიერთობაში. თვითონ ხო იცენ რა სასამართლო სტანდარტი დააწესეს. თვითონ ხო იცენ რომ სასამართლოში ისეთ ხალხი დანიშნეს, ხო არ ახალი ბატონი მოვა, ხო? იმასთან თავი აი პირდაპირ მივა ხლებსოლით, მათენაზე ვიტყვი, ხო? აი ამის ეშინია და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ვიმეორებ თქვენ დასვით კითხვა, აბსოლუტოდ ლეგიტიმური უნდა დაждდეს თუ არა ოპოზიცია ხელისუფლებასთან ამ პუნქტებზე სასაუბროთ, რომ არ დაждდეს, ამას ვერა უხსნით ჩვენ პარტნიორებს. ანუ ფორმალურად უნდა დაждდეს. ხო, იმიტომ რომ მე ეს ქართული ოცნების რიტორიკა იქნება პროპაგანდა, რომ საბოტაჟს უწევს უკვე ოპოზიცია. ფორმალურად უნდა დაждდეს, ხო, რა თქმა უნდა, კი ბატონო, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის უბრალოდ ფარსი, როგორც პროცესი და ეს პროცესი იქნება მხოლოდ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ იმ რამდენიმე ადამიანს, ვისაც შეიძლება ეს დღემდე არ ჯეროდეს, დავანახოთ, რომ ფარსია, ვინაიდან ახლა როგორ წარმოგიდგენიათ ოცნება სერიოზულად მოეკიდოს დეოლიგარქიზაციის კანონს. თავს ხო ხარაკირის ხო არ ჩაიტარებენ. ესა დეოლიგა მარტო ეს რო ავიღოთ. ხო დაწერეს უკვე ბანოზაზა გამოვიდა დღეს შალვა პაპუაშვილი გამარჯვებული სახით გამოაცხადა რომ მოეწონაო. კი ბატონო და ერთს უითმე და დავასრულებთ. დიდი ბოდიში კიდევ ერთ ციცისთან. ჩვენთვის ეხლა უახლოეს კვირებში თვეებში და ზოგადად როგორც საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია გამოვიდა თავისმართლების რეჟიმიდან, ხა ჩვენ ხანდახან ქილიკობთ რა რაღაც ლიბერალ ფაშისტები თუ ვიღაცა. ამ ხალხთან ჩვენ თავის სამართლებელი არ აგვაქვს ხალხო. დღეს რო გამოვიდა ყობახიძე და ეგ რაღაც სინამდვილეში, ხო, გეთანხმებით აბსოლუტურად. აბსოლუტურად მაგ პოზიციაზე ვარ ზუსტად. დღეს რო გამოვიდა ყობახიძე და რაღაც გვერდი რო აქვს სინამდვილეში და რაღაც სინამდვილეში ამ კაცმა დღეს რამდენიმე 100%-იანი ტყუილი თქვა. და ჩვენ მარტო ის კი არ უნდა ვთქვათ, რომ ტყუილია, რომ ფრი იუნი თითქოს ერთლარად ვიღაცამ მიიღო, ტყუილია, რომ საქართველოს უნივერსიტეტი ერთლარად მიიღო. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ სინამდვილეში ერთლარად ბიძინა ივანიშვილმა ჩაიგდო ხელში პუშკინის სკვერი. აი ეს არის სიმართლე. და არა მხოლოდ. დიახ. სინამდვილეში, როდესაც ეკლესიაზე ლაპარაკობენ, ეს არის ხალხი, რომელმაც 900-სლოვანი გელათი, დავით აღმაშენებლის აშენებული გელათი, საკუთარი სიხარბით, სულმოკლეობით, კორუმპირებულობით ჩათვალეთ, რომ აი ნადგურდება ჩვენ თვალწინ ეს განძი, რომელსაც ანალოგი არ გააჩნია, ხო? ეს ხალხი ვითომ ეკლესიას რო იცავს, ილორი რო გაანადგურეს რუსებმა, თეთრად რო გადაღებეს, რაღაც რო დააშენეს ზემოდან, ხო? ფაქტიურად გაანადგურეს ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდე, ხო, ქართული. ხმა მოიღეს ერთხელ მაინც. რუსეთის პატრიარქი ჩვენ პატრიარქს უარ მოიხსენიებს ხუმ აფხაზეთის ეპისკოპოსად. ამაზე ვინმე რამე თქვა? შესაბამისად ესენ ჩვეულებრივად რუსები არიან, თორე ეკლესიის დამცველებით ჩვენა ვართ. სიმართლის დამცველებით ჩვენა ვართ და თავი კი არ უნდა ვიმართლოთ. ამათ უნდა ვამართლებინო თავი ხალხო ვიმეორე, ანუ ცალსახად ყოველ გვეოვნებიან თითქოს ვიღაცამ მილიონები რო ჩადო იმ უნივერსიტეტებში, იმათ თავი უნდა იმართლონ და აა კაცმა თვალსა და ხელშუა მოიპარა ქალაქის გული და რისთვის? საკუთარი კომერციული პროექტის პარკინგისთვის. ეს რაღაც თავს გამართლებინოს და გამოვიდეთ ამ რეჟიმიდან. გადავიდეთ ჩეტევაზე. ამის დროა და ამ ხელისუფლების პირობებში არც ევროპა იქნება და მეცაც გეტყვით მეგობრებო, რა ვიცი, ჩემ მოგზალებული აზრით, გაცილებით მეტია რისკის ქვეშ, ვიდრე უბრალოდ ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსის დაკარგვა. რისკის ქვეშ არის ის, რომ ანუ ჩვენ ეხლა ამ ფორმატში, ანუ ამ წუმპეშიც კი არ დავრჩებით. რისკი არის, რომ ამათმა თუ ეხლა ეს ბოლომდე მიიყვანეს, ჩვენ ვიქცევით ჩვეულებრივად აი ბელარუსად, სადაც ადამიანებს აქრობენ ათასობით
პოლიტპატიმარია და ვინც გაასრო გაასრო. აი ეს არის რისკის ქვეშ.